კალაგურჯანის მეორე საჯარო სკოლის პედაგოგს კორონავირუსი დაუდასტურდა. დირექტორის ინფორმაციით, მას კონტაქტი არ ჰქონია მოსწავლეებთან, რის გამოც სკოლა ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს სასწავლო პროცესს. 27 აპრილის მონაცემებით გურჯანის მუნიციპალიტეტში კორონავირუსის 7 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. რაც შეეხება ლაგოდეხში არსებულ ეპიდემიოლოგიურ ვითარებას, ჯანდაცვის სამსახურის ხელმძღვანელის ნონო ნოზაძის ინფორმაციით, მუნიციპალიტეტში კიდევ 10 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. არქიმედეს კლინიკის დირექტორის განმარტებით კი სტაციონარში 45 COVID ინფიცირებული მკურნალობს, აქედან 13 მძიმე პაციენტია. სულ კახეთში COVID-19 48 მოქალაქეს დაუდასტურდა.